შეიქმნება თუ არა პარლამენტში საგამოძიებო კომისია ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე. Ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. Კომისიის შექმნის ინიციატივა გიორგი გახარიას პარტიამ დაარეგისტრირა, თუმცა საკითხის განხილვა გუშინდოს ხდომაზე თავად ინიციატორებთან შეთანხმებით მომავალ სასესიო კვირამდე გადაიდო. Მანამდე კი საკითხზე პოლიტიკურ მხარებს განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. Მართულ გუნდში მიიჩნევენ, რომ ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნა პირველ რიგში დავით კეზერაშვილის ინტერესებშია. Parlamentis თავმჯდომარის განცხადებით, მაშინ როდესაც ამ საქმეს საგამოძიებო უწყობები როგორც საქართველოში, ისე ევროპის ქვეყნებში აქტიურად იძიებენ, ხოლო მთავარი ეჭვმიტანილი დავით კეზერაშვილი ახლა მისი მთავარი მიზანი საგამოძიებო მასალებზე წვდომის მოპოვება, რასაც საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის შემთხვევაში შეძლებს, რადგან კომისიის საქმიანობა საჯაროა. Parlamentis თავმჯდომარის ლოგიკას არ იზიარებს ოპოზიცია, ესინი ამბობენ, რომ მაშინ როდესაც საქართველოს ცნობა ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნას ეწინააღმდეგება, კიდევ უფრო მეტ ეჭვებს და კითხვის ნიშნებს აჩენენ. Ბატონ შალვას ვურჩევდი, რომ რეგლამენტი და კონსტიტუცია წაიკითხოს, სადაც წერია, რომ სისხლის სამართლის საქმის მასალები გენერალური პროკურორის საქმობის გარეშე არ საჯაროვდება. Მაგრამ აქ მთავარი ცით რა არის? Აი როგორც ქართულმა ოცნებამ დაიცვა და იცავს სანდრო გიგულიანის სანქცირებულ მოსამართლე მურუსიძეს, დღეს უკვე იცავს დავით კეზერაშვილს, და რატომ იცავს მურუსიძეს და კეზერაშვილს? Ამით იცავს საკუთარ თავს, იმიტომ რომ არ გამოვლინდეს, ქართულ ოცნებას ეშინია, რომ არ გამოვლინდეს კორუფციული გარიგებები, მათ შორის ევროპელი პენსიონერების წარსვლაში. თუ ხელისუფლება უბრალოა ამ საქმეში და თუ მას როგორც ქურდს ქუდი არ ეწვის, მაშინ თავად უნდა იყოს დაინტერესებული იმით, რომ საჯაროდ ყველას თვალწინ გაიხსნას ეს შავი ხუთი call center-ების სახელწოდებით და ყველამ დეტალურად პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ სიმართლე. თუ ასეთი სახიფათოა საგამოძიებო კომისია, რომ ადამიანი, რომელმაც შეიძლება დანაშაული ჩაიდინა, წინასწარ გაიგებს კიცებულებს, მაშინ რატო არის მოგონილი დემოკრატიულ სამყაროში საგამოძიებო კომისიები? Ამ უმრავლესობის პირობებში ვფიქრობ, რომ პერსპექტივას ავარაუდოთ საგამოძიებო კომისიებს, რომლებმაც უნდა გამოააშკარაოს დანაშაულებრივი ქმედებები ამ შემთხვევაში call center-ებთან დაკავშირებული, სავარაუდოდ მაღალი არ არის. თუმცა ოპოზიციამ ბუნებრივია ეს კონსტიტუციური უფლება მაინც უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო ინსტრუმენტი საპარლამენტო რესპუბლიკაში, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც საგამოძიებო უწყებები არის პოლიტიზირებული და პოლიტიკური ინტერესებიდან მოქმედებენ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის მათ შორის call center-ების გამოძიება. Ძალიან სუსტი და ხელოვნური არგუმენტია, მე მგონი ის, რომ კეზერაშვილმა შეუკვეთა საქართველოს ოპოზიციას შექმნან საგამოძიებო კომისია იმისთვის, რომ მან გაიგოს, რა წინ დაწესებულებები არის მის წინააღმდეგ. ეს უბრალოდ იმდენად დაუჯერებელი ვერსიაა, რომ ნეჭება, რომ პოპულარობით ისარგებლოს ქართველ ამომრჩევლებს. საგამოძიებო მოქმედებას აქვს თავისი სტანდარტი. შესაბამისად, აი ეს სტანდარტი გულისხმობს სწორედაც იმას, რომ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში და პროცესში შესაძლო მონაწილე ან გამავალმა პირებმა არ უნდა იცოდნენ და ვერ უნდა ფლობდნენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა საგამოძიებო მოქმედება ტარდება და რისთვის ტარდება. შესაბამისად, ეს ყველაფერი საჯარო და ღია იქნება და ბუნებრივია საგამოძიებო კომისიის რეზულტატი, ანუ შედეგი, არ არის იმ კუთხით, როგორითაც არის მაგალითად თუნდაც ამ შემთხვევაში პროკურატურის ან საბრალდებო დასკვნა ან საქმეზე გამოძიების შეწყვეტის აქტი. შესაბამისად, სრულიად ნათელი არის, რომ თუ ვინმეს აწყობს და პედალირებას უკეთებს ამას, ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება ნამდვილად იყოს კედერაში.